გილოცავთ რაცხოვლობას, ბედნიერი ყოფილიყოს და უღრუბლო გზა საქართველოს მომავალი გამყარებს. ალბათ იცანი, თქვენ გავართ პუტინის პირადი ჯალათის საქართველოს დიქტატორ ბიძინა ივანიშვილის სასახლის ჭიშკართან, რომელმაც ყველა უბედურებასთან ერთად თავი იმითაც გამორჩინა, რომ გადააავსო პოლიტიკური პატიმრებით ციხეები და რაოდენობა ისეთია, რომ მსოფლიოს ყველა დიქტატორს ამ წუთში ერთდროულად არ ხავს ამდენი პოლიტრეპრესირებული და აგრძელებს მათი რაოდენობის გაზრდას და ხვალ შეიძლება მიემატოს პოლიტპატიმართა რიგებს პარტიის ერთ-ერთი ლიდერი ლაშხა ჩარტიშვილი, რომელმაც 152-ჯერ გადაკეტა რუსთაველის პროსპექტი კონსტიტუციიდან გამომდინარე უფლებებიდან, რადგან მთელ მსოფლიოში ასე იკეტება გზები თეთრსახთან, რამბუიესთან და ყველა საპრეზიდენტო რეზიდენციასთან, თუ რა თქმა უნდა იქ არ არის ირანი ან ჩრდილო კორეა. მე მინდა გავაფრთხილო ბიძინა ივანიშვილი. ხელი აიღოს მისი პირადი განკარგულება, რომ ლაშა ჩარტიშვილი დააპატიმროს. პირადი მისი განკარგულება, რადგან ვერ პატიობს იმ გამოჩენილი სუპერაქტიურობას, რუსთაველის გადაკეტვას და რა თქმა უნდა ასევე ძაღლის ნაკმენივით ახსოვს მის მიერ მისივე ფიტულის დაწვა შეკვეთხილში და აგრეთვე დაბადების დღეზე მეხვის ტორტის გაგზავნა. მინდა გითხრათ, რომ ეს ყველაზე იოლი საკითხია, რასაც ქართველი ხალხი უპირველეს ბიძინა ივანიშვილი. და ძალიან მალე მოხდება. ამიტომ ვიფიქროთ მომავალ საკუთარ სასამართლოზე და პასუხისმგებლობის შემადგენლობა გარემოებებზე. გაანთავისუფლოს ყველა პოლიტპატიმრის სასწრაფოდ, არ გაბედოს კიდევ მათი რაოდენობის გაზრდა და დანიშნოს ახალი საპარლამენტო არჩევნები, ჩაალაგოს ბუდანაბადი და წავიდეს პოლიტიკიდან, სადაც მისი ყოფნა გახდა ქვეყნისთვის საბედისწერო. მე გადავცემ სიტყვას ბატონ ლაშა ჩხარტიშვილს. პირველ რიგში სოლიდარობა ყველა პოლიტპატიმარს და თავისუფლება დამხობა რეჟიმს, არა დიდია რუსეთის დიქტატურას, შეაშინოს გაჭერებული სიკვდილს, ვინც შეუშინებიათ აქამდე საბრეჟიმო სექტორის 15 პოლიტპატიმრობა იქნება და რაც უნდა ვერც ამით შევაჩერებენ და ყველას მოუწოდებ. ყველას ვერ დაგვიჭერენ, ამიტომ უფრო უნდა გავზარდოთ აქტიურობა რუსთაველის დამშვენისა და ზოგადად მთელი საქართველოს მასშტაბით, რათა დავასრულოთ საქართველოს უპირატესი პრის ბიძინა ივანიშვილის მმართველობა, რომელსაც უნდა საქართველოს ქართველების გარეშე და მთელი მსოფლიოდან ყველა ქვეყნიდან აგასაქმოს მოსახლეობას და ჩვენს იძულებით გადასახლებას აპირებს. ჩვენ მისთვის დასატოვებელი არ მიმესვს ქვეყანა არ გაგვაჩნია, ამიტომ უნდა დავიცოთ ეს ქვეყანა არ უნდა წავიდეთ. არც ქვეყნიდან უნდა ვეცადოთ, რომ ჩვენი ბრძოლით არც მეტი ადამიანი გაუშვოთ ციხეში და ციხეში გაუშვოთ აი ეს საქართველოს ფერი დიქტატორი ბიძინა ივანიშვილი. ცეცხლი ოლიგარქი.